Hello, მე Spider-Man-ი ვარ. და მე ამიკო სარქუა, რომელიც დღეს ჯეტია ხუჩი მომდენო და ძალიან მაგარ ვიდეოს იღებს კონკრეტულად ვესტუმრეთ ჩვენს მსოფლიოში ყველაზე დიდ ტრეკს, სადაც ამოკოს ხოლმე მსოფლიოში ყველაზე ჩქარი მანქანები და ვამყარებთ ახალ-ახალ რეკორდებს. 700-760 ვეღარ ვიმორჩილებ 700-დან და გადახდა ტრეილერი არა! ხოლო დღეს როგორც ხედავთ ამოვიდა Spider-Man-ი, რომელიც გაწესდა ჯეტია ხუთის მანქანებს და შეეცდება რომ დაამყაროს მსოფლიო რეკორდები. Oh, Spider-Man trailer is aidan moiqvanebs cho. Yarda matarebeli rato gadavikide trailers pola videoshi. Es modi adre chven saxze zalyan mozondats chems maqorablebs zalyan beru likebs agrovda da imedi maqs ekhlats es video zalyan beru likes moagrovebs. Da Spider-Man daiqe modi sheni pirveli mankanit rekordebis moxsna. და დღევანდელი ვიდეო სპონსორია CSGO Fast-ი, რომელიც ლინკის აღწერაში და თხოვნა რომ ერთხელ მაინც დააკლიკოთ, რათა დაიხმაროთ არხს განვითარებაში, ხოლო ყოველი ახალი მომხმარებელი მიიღებს $100 საჩუქრად მის დემო ბალანსზე. ყველას ისურვებთ წარმატებებს. ამჯერად ყავს Bugatti, GT5-ის და ფეიკებული. და ვნახოთ რა ზიზავს სტოკ მდგომარეობაში, რომელმაც დაძრა. Ну, расискен თავისუფლა დავიდა, გადაცდა და ჟე 200. 240, 250. და საწყალმა დაკეტა 257-ზე. რაიყო ბიჭო 257-ის მეტი ვერ გაკეთე? შემდეგი ყავს Zerono, რომელიც ძალიან პოპულარულია, როგორც ის ჯეტია 5-ი და ნახოთ ამჯერად რას იზავს. ძალიან საკეთო სტარტი ჰქონდა. 150, 160, 180 და ჩვენი Zerono კეტავს 240-ზე მეგობრებო Zerono დაკეტა. ცოტა უფრო მეც მოველოდები რა მანქანებისგან და ტერანტანტანტამ Spider-Man რასაკეთებ ამ top speed track-ზე ველოსიპედით? არა და ნახიტებს როგორ ხდება და მარტო ველოსიპედი რა თქმა უნდა ძალიან ჩქარა, ვერ წავა თუ წავა? აჭირე. მეტე, არა 50 მეტრის ვერ მიდის. აბა, ეხავ ნახო ჩვენი ველოსიპედი რამდენი წავა. 100 მიდის, 200. Spider-Man რასაკეთებინე ბიჭო, ველოსიპედს პროსტა უკანა პროპალიდან გაჩერებულია 600. ოუ, ველოსიპედი რომ ხალხს ჩქარი ჩაგიფრენს და ცოტა ძვალები მეტკინა, რა რასაკეთებს? აერში ხდება 1000 მიდის ველოსიპედი. სააღო იმენა Spider-Man 1300, 1400. და რა სიგნალებს? მე არ შეგვეფეთოს გზაში. 1700, რა სიძახი. გაჭედა მაპმა გაჭედა და ჟემდენის მიდის ველოსიპედი. მე 1900 2000. ოუ, აი, დაიცა. მიდი, სანმე დაჭაკი. დავაი, ტრამპლინზე უნდა დავხვდეთ. არა, გადმოხდი. თავსუშველე, არა, Spider-Man, თავსუშველე. 1 2 და 3. ოუ, იმენა ფსკერზე ჩავიდა ტიპი პირდაპირ. ველოსიპედი ნახე რა სტატის თო. ეგეთი ველოსიპედი მინდა რომ ვიყიდო, რა ღირს. ჰოუ, შემდეგი გამოვიდა Fire ტრეილერი, რომელიც ნახოთ რა სიზავს, როგორ მიუსწრებს ხანძარს და როგორ ჩააქროს. რამხელა თორქია გეგრევე ბუქსავს იწყებს ადგილზე? წარმოიდგინეთ 200-ით რო ჩაგიქროლოთ სახანძრო მანქანა და ზანოსები არ გვაწყობს ტრეილერ. ცოტა ფრთხილად იარე ბიჭო. რატომ გაც ველოსიპედი უფრო ჩარათადიოდა? 700, 760 ვეღარ ვიმორჩილებ 700-დან და გადახდა ტრეილერი არა! რამეს არ შევასკდე დოღონცან. Spider-Man, თავსუშველე, გადმოხდი, თავსუშველე. ოპა, ტრეილერი სად გადავარდა და სახე, ოუ, სახე გააცალა, უპატრონო ჩემი. მაგრამ Spider-Man-ია გადარჩა. სასტრაფო მინდოდა მე რაღაცა 44 ნომერი ავტობუსი კი არა და ნახე ბიჭო ავტობუსი რა სადის. აი მენაც ვეჩი 44 ნომერი ავტობუსია. დიგლავები სკოლაში რომ მიყავდი ხოლმე ზუსტად ესე დადიოდა მსხოლი. აი ფონი ჭარიდან იქ პავოროჩი რომ შედიოდა, იმენა ესე იდგა ზუსტად. ე ავტობუსი ნახე რა ჯანზია 1200 1300 1400-ით თავისუფლად დავა დარაგია პასაჟირი ჩვენ მალე ვიმყოფებით ბათუმში იმენა მე და რუსული ახლოს ვართ ერთმანეთთან აი არა და 1800-ზე ასულა ნახე თუ 1900-ს გადაცა ეს ავტობუსი 300 და მოიხსნა როგორც არის ჩვენი დღევანდელი დღის რეკორდი და ველოსიპედს ჰქონდა მგონი 2200 და 2500-ზე გადავიდა Spider-Man არა ჩვენი სასწრაფო ავტობუსი არა გადარჩი მგზავრებო ხოდები შეიარით ოპა ესეც იმენა ფსკერზე ჩავარდა პირდაპირ და საწყალი ჩემი ამჯერად Spider-Man-ი მანქანებით ვერ დაგმაყოფილებდა და top speed track-ზე გამოიყვანა ა 70 აპაჩი ოო ტრეკი არ დაბომბო ბიჭო რეებს აკეთებს რა მაგრადის ვის ბიჭო რაკეტებს იმენა სერიოზული აპაჩი და ბომბა მშენია მაგრამ ნახოთ ამჯერად ჩვენი თვითფრინავი რამდენი წავა ევაკუაცია გადახდით ამას თუ შემოული და ბლა მაინტერესებს ჰაერში
ფაერში რა მეტრიკუს ვერ გავაკეთებ, მიდი ამოატრიალე. აუ არა, ერთი წამი სომი დოდა მის გაკეთება. არ შეხვიდე სპაიდერმენ. თუ ფრინავზა მინდოდა თავზე დაცემა, კაროჩე რა. ოუ, აპაჩის მერე რაპტორი. აი ეს კი ნაღდად ვიცი რომ ძალიან ჩქარა იულის. ა სპაიდერმენს ათხარ, რა თქმა უნდა. აუ ტიპი ნახე როგორ. ოჰო, აუ რა დაიძრა ტიპი. და დავაწყე ჩვენს top speed tracks. აუ 700-800. აი ზუსტად ეს, მარა ველოსიპედი ეს ზებგერით ისრიპიტელზე თუ ბომბდამ შენზე ჩქარა. რანაირად ადის, არ ვიცი, მაგრამ 1300-ით რა კარგად დაფრინავს ბიჭო ეს აპაჩი კი არ და რაპტორი. ტრიუკი და მანახა. ოუ! აუ რა მაგრა დასწორებს ბიჭო ჯეტიაში ზე სინამდვილეში რა იქნება ხო წარმომიდგენია? მიდი. ეგ არის გავასწორეთ. ოპა, რა მოხდა? What? ისეთი სიჩქარე განვავითარეთ, რომ ისტრიპიტელი დაიშალა. ესეთი რამ ნანახი გააქვს ჯეტიაში? ისე სიჩქარეზე ავედით, რომ დაიშალათ ვთფრინავი. ბოლოცდა. დავაი, რაპტორ. აბა შენიც 1 2 3 გაუფრინდეთ. იმედი მაქვს ამჯერად მაინც არ დავიშლებით. ეხლა მეგობრებო ცოტა ვიგუგუნოთ კალაქში ჩვენი ტრიუკები და ნახოთ რამდენად კარგად უფლობთ ისტრიპიტელს. ой мера кай самართავია ჩემი თავბუდა მე ხვა აქ პროსტა შევედით აუ ბომბდამ შენი წყოლი უნდა გამოსულიყავი ჯეტიას მოთამაშე კი არა რას ვატარებ ჩემი აუ აკაცა უფრინდით აუ ეს ხო მუღამში შევედი ცოტა რაღაცებს რო ვაკეთე ორ წამში მეგობრებო ჩილიაძე ვიქნებით ჩილიაძე ვართ მოდი ეხლა ვითომ ჩვენზე ვართ ქართულ ბომბდამ შენში რომელიც არ გყავს და ბომბავთ რუსეთს, რომელიც წარმოუდგენელია. ჯეტიაში მაინც გავაკეთოთ ეს ყველაფერი და პატრიოტული ზულის კვეთება. კრემლი გამოჩნდა სადღაც. ეგ არის. დაბომბილია. კრემლი დაბომბეთ. შევამჩნიეთ რუსული სამხედრო თვითმფრინავი, რომელსაც გადააქვს რუსეთის ტყვიაწამალი. უახლოვდებით დისპეჩერ რომ მოემზადეთ ბრძანებისთვის. ბომბო. ეგ არის დაბომბე. შევასკდი. თავი შევწირე. ძალიან კაი, ჩამოგდებულია. შემდეგი მანქანა Mr. Bean-ის რაღაც Mini Cooper-ი, რომელიც გადაკეთებულია Mad Max-ის ტუნინგზე. დავიზარით, ნახოთ რამდენი წავა 529-ით გავზარდო სიჩქარე 999-მდე 529-ს გადაცდა. მიდი Mr. Bean-ი. ეი, რა მაგარი რაღაც მოიფიქრე. მიდი Mr. Bean-ი, მიდი Bean-ი. საღო 1000-ით უკვე ვეღარ ქაჩავთ. კაი, Mr. Bean, წავედით. ნახოთ, საერთოდ აეშობი ამჯერად და შევხედოთ, სად მივდივართ. აუ, რამე, კაი, ისეთ საგალე მომენტი გავჩიტოთ რა. დახტი. ოუ, მე აი ხო გავჩიდეთ. დახტი და წავედით, გავაგზავნეთ მოძრაობა. ამას წინა TikTok-ზე ვნახე ვიდეო, სადაც ავტობუსი სადღაც აქ რომელიღაც გზაზე დადგა ტიპი და მანქანები ეტაკებოდნენ და დაბლა იყრებოდნენ. ერთი უნდა გავიმეორო რა, რომ რამე დამკლიპეთ უეჭველი. თუ არ ვძები აი აგერო მომტროული გზარი, ზუსტად მან დადგა როჟა და მანქანები აქედან რომ მიადგნენ, დაბლა იყრებოდნენ და ვნახოთ აბა თუ გადავარდებიან მანქანები აქ დაბლა. ჩავკეტოთ გზა. მოვიდა პირველი მანქანა. ჯერჯერობით მიყურებს. მართალი ყოფილა, ბიჭო, რა დებილი ბოტები არიან და ეს ფიცა ვარ. ხა დაუბეს მართალი ყოფილა, თო. Goodbye. რა ხადაობა, ბიჭო, რა დებილი ბოტები არიან, თო. აი ეს ბაგი ნახდა და არ ვიცოდი ჯეტია ხუჩი თუ არსებობდა TikTok-ზე შემხდობრო შემთხვევით. აი საღო. Spider-Man trailer-ი საიდან მოიყვანე, ბიჭო? იარა და მატარებელი, რატო გადავიკიდე trailer-ს ყველა ვიდეოში? ამჯერად ნახოთ რამდენი წავა ჩვენი მატარებელი, რომელსაც სპიდომეტრი არ უმუშავებს, მაგრამ ჰაერში აფრინდა. გამოშტერდა და სპიცავა. ну кай ჯანდაბას აუ სკერზე what რელსებზე დადგომა წყურია მგონი ამას რელს აკეთებს რანაირად ადის რატომ ესვრით ხო არ უბერავთ ბიჭო თქვენ თო თვითონ მოვიდა ეს მატარებელი ჩემთა მე კი არ მომიპარავს თო და მატარებლის შემდეგ სტუდიაში მოვიდა კატერი რომელიც ასევე ამ ტრეკზე უნდა გავტესტოთ კაი აბა ჯერ აქ ნახოთ არა მან დარმედის წყლისკენ მიდის და ნახოთ ამჯერა წყალში რას იზავს ჯერ ჩახტა წყალში ამოხდება ვითომ წყლიდან ნახოთ ოუ, რეფს ჩალიჩობს, ბიჭო! საღო, წყალი გაიტანა ბიჭო მთლიანად, რეფს აკეთებს. ნახე რეფს აკეთებს, იმენა ფსკერზე ჩავიდა, ამოხტა სადღაც ჯანდაბაშია ტიპი ასული და ეხლა დახტება ისევ. კაი, აბა ნელავცადო წასვლა, აი ესე ნელა მივდივართ. მივდივართ ნელა 190-ით, მაგრამ დაფრინავს ნახეთ რა. საღო, აი ეს 300 წავიდა კატერი.
ნახო ჯერ ფსკერზე კარგა ჩავიდე, ჩადი და ეხლა ახტი. დავაი გადმოხტი. გადმოხტი. სად დავსულ ვარდ ბიჭო კატერით ჩემი? სად ხტა კატერი პროსტა ეგრევე დაამუღამეთ. იმენა რეალურად მაგარი დასალაიქებელი ვიდეო დაალაიქეთ ვიდეოაუცილებლად და ვიყვანოთ 4000 ლაიქზიან 5000-ზე 6000-ზე 7000-ზე და გამოვამონდენო ვიდეო. მოკლედ დღევანდელ ვიდეოში რა არ ყავდა და საბძოლო ტექნიკა არ ყოლია. ეს ბომბებს არის სრის არა, მაგრამ ნახოთ რამდენად შორს გაისვრის თავის წონას და არა. ვერ ვატარებ ამ რაღაც ძალიან ჩქარ მანქანებს და აი ნახოთ ტანკი რას იზავს. პროსტა თან გავისროლოთ და აი უფრო სტარტს მოგცემს რა. მაგრამ არა, თქვენ წარმოიდგენთ არ ისე ჩქარამიდის და რას აკეთებს თო? მიწაში რატო ეფლობა? 191 ვერ მივდივართ. რო გაიშვის 100-ზე ავდივართ. არა, რო გაიშვის 120 კმ/სთ გვაკლდება. არა, რა ვერაფერს ვერ ჩალეჭო. სამწუხაროა სპაიდერმენ, არა რა ძმა ვარ არის, რა შენი საქმე ეს? მანქანების კატისტვა რა. დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო რა გაკეთოს მომდენო ვიდეოში სპაიდერმენმა. ამჯერად მაინც ვნახოთ მანქანა მეგობრებო რა სიზავს. ფორმულა 1, რომელიც გონი არ ვსვარ ყოლა ვიდეოში და 1 2 3 აუ რა დაიძრა? არა ბიჭო, ძალიან ყველაფერი სასავლა ჩქარია, ვერაფერს ვერ მორჩილებს საერთოდ. სპაიდერმენ ბანძი ხარ ბიჭო, არის სტარება, ნახ გადახტა, ჩემი გადახტა, გადახტა. ვაი მე სპაიდერმენ რა ლამაზად იბრიტები. და ესე. ჩვენი დღევანდელი ვიდეოს დასასრულე მეგობრებო. იმედი მაქვს მოგეწონათ, იმედი მაქვს უკვე დაალაიქეთ და ხო, subscribe-ზე ლაიქზე თითის დაჭერა არ დაგავიწეთ, იმიტომ რომ 100000 გამომწევს ერთი ნაბიჯი გვაშორებს. დააჭერეთ subscribe-ზე ლაიქს და ერთხელ მაინც უგადახვალთ CS:GO Fast-ის ლინკზე და ეხმარებით არს განვითარებაში. აბა ჰეთ, აბა ჰოთ.